მეგობრებო, მოგესალმებით. გილოცავთ დამდეგ 2024 წელს. სულ რამდენიმე წუთში წამში დადგება 2024 წელი, დრაკონის წელი. გილოცავთ. გისურვებთ, რომ ეს წელი ყოფილიყოს თქვენთვის სიუხვის მომტანი, ბარაქის მომტანი, სიხარულის მომტანი, გამრავლების მომტანი, ბედნიერების მომტანი, გათვითცნობიერების მომტანი, რაც მთავარია. და ნებისმიერმა თქვენთაგანმა 2024 წელს იპოვოს თავისი დანიშნულება. თურისთვის არის მოვლენილი ამ ქვეყნად და ამ სამყაროში. ეს უმნიშვნელოვანესი რამ არის. თუ ადამიანი პოულობს თავის თავს, არა აქვს მნიშვნელობა რა მიმართულებით, რა დანიშნულება უნდა შეასრულოს ამ სამყაროში. ის ყოველთვის იქნება ბალანსში. ის ყოველთვის იქნება მიღება გაცემის ბალანსში. გისურვებთ კიდევ ერთხელ 2024 წლის დადგომას და გისურვებთ ყოველივე საუკეთესოს.